ეროვნული სტატისტიკის სამსახურის საგანგაშო მონაცემები გასულ წელთან შედარებით საქართველო 25%-ით მეტმა ადამიანმა დატოვა და საზღვარგარეთ სამსახურის საპოვნელად წავიდა. სამუშაო ძიების მსურველები ძირითადად ქალები არიან. დიდი ალბათობით ეს უმუშევრობას უკავშირდება, თუმცა განსხვავებული მოსაზრება აქვთ ნაციონალებს. ისინი ფიქრობენ, რომ მიზეზი პოლიტიკური დევნაა. სავარაუდოდ ისინი მხოლოდ ძველი ხელისუფლების მაღალ შინოსნებს ითვლიან, რომლებიც ქვეყანა პროკურატურის შიშით დატოვეს. ლაშა კრიჭაშვილი მცხეთაში ერთ-ერთი რესტორნის მენეჯერია. ერთი წლის წინ საქართველოდან სამუშაოდ საზღვარგარეთ წავიდა და აზიურ სასტუმროში ბარმენის პოზიციაზე მუშაობდა. საქართველოში დაბრუნება კი ოჯახის გამო გადაწყვიტა. ძირითადი მიზეზი ის იყო, რომ საქართველოში ძნელია სამსახურის შოუნა მაქედან გამომდინარე და ელემენტარულად რამის მიღწევა როგორც სურს კარიერულად თუნდაც განვითარების ხრუნ ცოტა რთულია. უყურებენ უფრო ნაცნობური სიტუაცია მიმდინარეობს და ის საზღვარგარეთის წასვლა იყო ეს მიზეზი, რომ რაღაცას მიმეღწია ცხოვრებაში, რაღაცა გამეკეთებინა მომავლისთვის. ლაშა კრიჭაშვილი ერთ-ერთია იმ 92.458 ადამიანიდან, რომელიც 2013 წელს საქართველოდან გავიდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით სწორედ ამ რაოდენობის პირმად დატოვა ქვეყანა წინა წელს, რაც 2012 წელთან შედარებით 25%-ით მეტია. საზღვარგარეთ სამუშაოდ წასვლის მსურველთა რიცხვის ზრდას ადასტურებენ კადრების შერჩევისა და კონსულტაციის სააგენტოშიც. კომპანია დაინტერესებულ პირებს ტურიზმის სფეროში, დუბაის, დოჰასა და აბუ-დაბის სასტუმროებში ასაქმებს. ყველა მსურველი ვერ ახერხებს დასაკმებას და ჩვენ ვასაკმეთ ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში. რა თქმა უნდა, ბევრი ხალხი მოდის, მაგრამ აუცილებელი ინგლისური ენის ცოდნა. ექსპერტი ირაკლი ლაქვინაძე მიგრანტების რიცხვის ზრდას უმუშევრობას უკავშირებს. ძიმე სოციალურ-ეკონომიკური პირობები და უმუშევრობა არის ის მთავარი მიზეზი, რის გამოც საქართველოდან წამსვლელთა მსურველი ბევრია და ამ მსურველთაგან ბევრი მათგანი ახერხებს ქვეყნის გარეთ მოხვედრას. ეს არის დასაქმების დაბალი მაჩვენებელი, პრინციპში ბოლო წლებში ეს არ შეცვლილე. საპარლამენტო უმრავლესობაში საკითხის შესწავლის საჭიროებაზე საუბრობენ. უმცირესობაში კი ამას საკუთარ ახსნას უძებნიან, ნაცნობ ფრაზეოლოგიას იყენებენ და პოლიტიკურ დევნაზე მიუთითებენ. ეს არის პოლიტიკური დევნის პროცესი. ანუ მოქალაქეები იყენებენ ამ ვითარებას, ზოგიერთი მართლა და ამის მაგალითებიც არის, დევნის გამო ითხოვს თავშესაფარს, მაგრამ ზოგიერთი უბრალოდ მათ შორის ოცნების მომხრეები ოღონდ გავიდნენ ამ ქვეყნიდან, სადაც ოცნებები არ სრულდება, იბრალებენ თავს, რომ არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და ამით ცდილობენ თავშესაფრის მიღებას. სეზონიც არის და ბევრი სხვა ფაქტორია, რომელიც განაპირობებს სამწუხარო პროცესს, მიგრაციას. ხელისუფლების მუშაობაც მაკეთკენ არის მიმართული, რომ ეს მიგრაცია შემცირდეს. იმიგრანტების საშუალო ასაკი 36 წელია, მათი უმრავლესობა კი ქალია.